Parlamentis tamjdomari savardzelshi rusi deputatis mokalatebis shemdeg daqebuli saprotesto talga gzeldeba. Amjamat rustavelis gamzeri tavisupalia, tumtsa aktsiis monatsileebi rogorc itsit motkhonebis shesrulebamde protsesebis gagzelebas anonseben. Gavitareba am tsotebshi rustavelze Georgi Khurtia gaqvatsnobs pirdapir etershi. Georgi, rogorc itsit tavisupali aqve gzis savali natsili da mozraobats aghdgara khteba amjamat rustavelze. Rustavelis gamzirze dilidan mozdraoba aghdga, saavtomobilo mozdraoba agar aris shezghuduli, tumtsa savaraudot saghamodan kulav ikneba ak khalkmravali aktsia, vinaidan rogorc aktsiis monatsileebi ambobin protesti gzeldeba manam, vidre mati motkhonebi ar dakmaqopuldeba. Ak mteli ghamis ganmalobashi imqopebodnen aktsiis monatsileebi, dilamde mati sakmaod didi raodenoba iqo mobilizebuli parlamentis shenobastan, tumtsa gamtenis shemdeg randomime adamiani aris am droistvis, vints kulav agrzelebs protesta, isini amboben rom Adres შემდეგ ელოდებიან აქციის მონაწილეებს, რომლებიც ეტაპობრივად შეიკრიბებიან და მოემზადებიან საღამოს 7 საათისთვის, როდესაც მესამე დღე უნდა დაიწყოს აქციის და მთავარი აქცია სწორედ დღეს საღამოს 7 საათზე იქნება. Მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რა არის მათი მთავარი მოთხოვნები. Აქვთ რამდენიმე ძირითადი მოთხოვნა, თუმცა პირველი რიგის მოთხოვნებს შორის ერთ-ერთი პირველი არის ის, რომ 305 ადამიანი, ვინც გუშინ წინ ღამის მოვლენების დროს არის დაკავებული, ყველა მათგანი უნდა გათავისუფლდეს დაუყოვნებლივ, ეს არის მათი უმთავრესი მოთხოვნა. Შემდგომი მოთხოვნა არის ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომის შემდეგ თანამდებობა ასევე დატოვოს შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ და ასევე მათი მოთხოვნა არის ის, რომ საქართველო გადავიდეს პროპორციული არჩევნების სისტემაზე. ჯერჯერობით ოპოზიციის ლიდერები პარლამენტის შენობასთან არ გამოჩენილან. ჩვენი ინფორმაციით, დღის განმავლობაში მათ ექნებათ კონსულტაციები და ერთობლივად აქციის ორგანიზატორებთან ერთად შეათანხმებენ თუ როგორი იქნება მათი სამოქმედო გეგმა. Ძირითადად რა თქმა უნდა, პროტესტს ჩვენ მოთხოვნებია განთავისუფლებ ის ადამიანები, ის დააკავეს და გადადგეს გახარია. ამ მოთხოვნებს როცა შეასრულებენ, მე კიდევ გვაქვს რა თქმა უნდა მოთხოვნები, რა არ შეწყდება ეს ჩვენი აქცია, სანამ ჩვენ მოთხოვნებს არ შეასრულებენ. ბოლო ორი საღამო არის პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია და რუსთაველის გამზირი ბლოკირებულია და მაყურებელი თვალსადევნებდა იმ პროცესებს, რაც ხდებოდა ქვეყნის ცენტრალურ გამზირზე. აქ გუშინ საღამოსაც იყო აქცია, როგორც აღნიშნე, და გვიან საღამოს, როდესაც ძირითადი აქცია დასრულდა და დარჩნენ აქ გარკვეული მომიტინგეები, მოხდა მცირე ინციდენტი მაშინ, როდესაც ერთ-ერთმა აქციის მონაწილემ წინააღმდეგობა გაუწია სამართალდამცველს და მისი დაკავებას სცადეს პოლიციასთან. შრომლებმა ამას მოყვა დაპირისპირება სამართალდამცველებსა და აქციის მონაწილეებს შორის და საბოლოოდ ინციდენტი ამოიწურა იმით, რომ არავინ დაუკავებიათ და პირი, რომლის დაკავებაც იგეგმებოდა, გაათავისუფლეს. ამ შემთხვევაშიც გაჟღერდა მთავარი მოთხოვნები პოლიციის მიმართ, რომ ყველა დაკავებული, ოფიციალურად 305 არის ასეთი, გუშინ წინ საღამოს განვითარებული მოვლენების შედეგად ყველა დაკავებული უნდა გაათავისუფლდეს და ეს მოთხოვნა გუშინ ღამეც არაერთხელ გაისმა რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. Მადლობა, ეს გიორგი ხუხია იყო რუსთაველის გამზირიდან.